გას დაკარგავს ხელის სიკფლება კი არა ქვეყანა იმ შემთხვევაში თუ ოცნება კიდევ დარჩა როგორც ადგილობრივ ისე ფედერალურ დონეზე ხელისუფლებაში რას ვკარგავთ ამ შემთხვევაში პერსპექტივას აი ხარ რაც არის მთავარი პრობლემა ამ ქვეყანაში არის სრული უპერსპექტიობის განცდა ანუ რიგით ადამიანებს გულისხმობ ხარ და არა მაინც და მაინც პოლიტიკოსებისთვის ან სრული უპერსპექტიობის განცდა ანუ ყოველას აქ განცდა რომ ამ ქვეყნისგან არაფერი აღარ გამოვა ჩაიქნიეს ხალხმა ხელი და ახალგაზრდების დიდი ნაწილი უბრალოდ გაქცევაზეა და გარბიან კიდევაც რა ხა ჩემი ორი დღის წინ წავიდა ჩემი მეგობარი 46 წლის ასაკში გადაწყვიტა რომ წავიდეს კანადაში და ხელახლა დაიწყოს ცხოვრება იმის გამო რომ არანაირი პერსპექტივა აქ აღარ ჩანს ამ პერსპექტივის დაბრუნების შანსი ქართულ ოცნებას არა ქართულ ოცნება ამ წარმოგიდგენთ პოლიტიკური ძალა არის ხელისუფლებაში რომელმაც იმდენჯერ გადააგდო ჩვენი დასავლე პარტნიორები რომ დობა არის ნული ან ამ ქვეყანაში არავინ ფულს არ ჩატებს არავინ ამ ქვეყნის განვითარების ერთადერთი წყარო არის გარენა შემოს ფული. არანაირი ფული აქ აღარ შემოდის, არავინ ფულს აღარ ჩადებს. ამ ქვეყანა ამათ იმის გამო რომ ამათ ძალაუფლების შენარჩუნება უნდათ, ამათ აღარ აინტერესებს დემოკრატიული რეფორმა და დემოკრატიული ინსტიტუტების შენობა და ფეხებზე კიდიათ დასავლეთის დამოკიდებულება. ანუ ამათი ბუნებრივი პარტნიორი ხდება რუსეთი, რომელსაც პირიქით აწყობს ესეთი სისტემები კორუფციული და ასეთი რეჟიმები. ანუ ეზოთ უნდა რომ წარმოადგინოს. კი, რა თქმა უნდა, ჩვენ ბუნებრივად წავალთ რუსეთისკენ, გვინდა არ გვინდა ეს ქვეყანა დაიძრება მაგეთ, ანუ სულ უფრო ინტერესო გავხდებით, სულ უფრო ნაკლები ფული შემოს, სულ უფრო ნაკლები განვითარება იქნება. ანუ დავკარგავთ, რავი, საბოლოო ჯამში მე არ ჯერა რომ ქვეყანას უწერია რაღაც არ ვიცი რუსეთის იმპერიის წიაღში დაბრუნება მაგრამ დავკარგავთ დროს ერთი და ბევრ დროს დავკარგავთ და მეორე დაგჭირდება შემდეგ გაცილებით მეტი ძალისხმევა რომ ისევ უკან მოვატრიალოთ და ისევ დავდგეთ დასალური განვითარების გზაზე მეტის მე ბევრჯერ ვთქვი და ხა შენთან ერთად შემიძლია გავიმეორო მე ვეჭვი მაქვს რომ ხო დაგჭირდება ალბათ მე უკვე ანუ რუსეთი იმდენად ჩაგვებღა უჭება კიდე რომ დაგჭირდება სისხლი მერე რომ ისევ გამოუძრეთ იქიდან და ისევ წავიდეთ დასავლეთ. მაგრამ ის და მაინც ხვალზე კი არა შეიძლება მაზ. არა, რა თქმა უნდა. არა, რა თქმა უნდა. რუსკაია მიჩტას ხუთგვარი უნებური პარტნიორი ფილიალი არის, გამოდის ქართული ოცნება. კი, ბუნებრივი მოკავშირე გახდა ეხლა ამის გამო რომ ძალაუფლების გაშვება არ უნდა. იმ თავითვე 2012 წლიდან შენი აზრით? არა ვარ მაგაში დარწმუნებული. მე ეგეთი რაღაცების ნაკლებად მჯერა, რომ რაღაცა ეს იყო, რაღაცა გეგმა. დენწლიანი. მიდით აქამდე? კი, მივედი თაკამდე და პრინციპული განსხვავება ესეც ადგას თქვი და გავიმეორე პრინციპული განსხვავება ამ ხელისუფლებასა და წინა ხელისუფლებასთან თუნდაც შევარდნაძის ხელისუფლება შორისაც ხო ხა შევარდნაძემ ეს ქვეყანა შეიყვანა ესენგეში მაგრამ სულად გამოუვა მდგომარეობაში ყო როცა შეიყვანა მაგრამ მაგის შემდეგ შევარდნაძეს ვერავინ ვერ იტყვის რომ ის პრორუსი იყო შევარდნაძემ 1999-ში ხელი მოაწერა სტამბულში რუსეთის ჯარის გაყვანას და ბაქო ჯეიხანი გააკეთა და დააყენა და რავი ნატოს ამბავი წამოიწყო და დააყენა ანუ ცალსახად დასავლეთისკენ უნდა და ეს ქვეყანა წაეყვანა ხო მაგრამ არჩევანი როცა დაუდგა გინა შევარდნაძე და სააკაშვილს, როცა ძალაუფლების ჩაბა გადაბარებაზე იყო საუბარი, საბოლოო ჯამში ორმა ორივემ გააკეთა ეგ არჩევანი. სააკაშვილის ხელისუფლებას თავში არ მოსულია, რომ შეიძლება რუსეთთან დაეწყო თამაში, ოღონდ ძალაუფლება შევინარჩუნოთ და მოდი რუსეთთან ვითამაშოთ. ეგეთი რამე თავში კი არავის არ მოსულია. ძალიან არ უნდოდა, ხო გახსოვს ახლა, ძალიან არ უნდოდა ძალაუფლების დათმო, მაგრამ საბოლოო ჯამში დათმო და მათ შორის დათმო იმის გამო, რომ დასავლეთისგანაც იყო წნეხი, რომ მორჩა დამთავრდა. ესენი არიან პრინციპულად განსხვავებული მაგითი, რომ დასავლეთისკენ რომ წამოვიდა წნეხი, რომ ახლა სასამართლო სისტემა უნდა შეცვალოთ, საარჩევნო სისტემა უნდა შეცვალოთ, პროკურატურის პროკურორის არჩევის წესი ისა ხელი მოაწერეს და მე რუთხეს დასავლეს და თქვენ რას გასწავლეთ ოკეთ ჩვენთან სასამართლო უფრო კარგია ვიდრე თქვენთან ევროპაში იქით გასწავლეთ და საკუთარ თავს მიხედეთ აი ზუსტად პუტინი როგორც ელაპარაკება ეგრე დაუწეს ლაპარაკი ანუ ფეხებზე კიდიაო რა და წამოვიდნენ დაიწეს რუსეთთან თამაში ანუ პრინციპულად განსხვავებული ამბავი ამათი არის ის რომ ძალაუფლება არ დაკარგონ და მზად არიან რუსეთს ჩაეხუტონ